მოთოლი მზე გოჯი 55 წელსი ყოს. ორი ჩვენი ესო. როცა პირველ კურსზე სწავლობდი. და ალბათ ამან გადაწყვიტა ყველაფერი. აი ბახხალა გახდა. რატომაც? ეს ხომ შვედიერი პროფესია. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც აი ესე. შეშლილ სამყაროში ცხოვრობ. ну махсус цути софели батон шота банакатис фильми садат მე იძულებული ვიყავი თქვათ машин 27 წლის ვიყავი ეს ფილმი რო გადაიღო და მე უნდა მეთამაშა ესე იგი 17 წლიდან 70 წლამდე აი გორული ქალის ცხოვრება სოფლელი ქალის რა თქმა უნდა ეს ისე შორს იყო ჩემგან და როცა ბატონმა შოთამ შემოთავაზა ეს როლი ისე შემეშინდა და მე ვთქარი რომ არა მე ვერ ვითამაშე ბატონმა შოთა მაშინ მაიძულა რა თქმა უნდა მაგრამ იმენი სიხარული მომიტანა მე მე იმ ფილმში ამპრე რა მაქახალში ისეთი ხელებს რომ გწავს გამაგრდი სიდონია გამაგრდი რომელი 11 ოსკარის მფლობელი ვარ. არა ამერიკული, მაგრამ სხვადასხვა ქვეყნის, ეს იტალია, იგივე ამერიკაში, ჩიკაგოში, აი ნატრის ხე ქონდა მე და ეთენგის აბულაძეს. რო გამოვედი სცენაზე, რო წარმატკინეს ფუფალა შემდეგ და მაშინ გამხდარი ვიყავი ძალიან და გამოვედი ესეთი რა ვთქო კოკოსკა და ნუ ტაში დამიკრეს და მე ეკითხებენ კი, მაგრამ ის ქალი არ ჩამოვიდა აი ფუფალოს და ეს ის ქალიაო ეს მიყურებდი ვერ დაიჯერეს რომ მე ესე იგი ის ქალი. ციტრო მომეცი რომ ჩემზე შავს ჩაიცმელ. რომ ჩემ ხუმას დაახლიდა. და თუ პატრონო არ გოგო. ეუშ ლიდა. არავინ ამას გულ შემატკილა. არცა პოლი არა იმედის მეტი. არცა შიოლა პოლი. მე გამომიგონე მანაფერი. მართლა განსდგას ეს სერგო ფარაჯანოვი ჩემ ცხოვრებაში და ჩემ კინო ცხოვრებაშიც სრულიად განსხვავებული რაღაცა სრულიად განსხვავებული ბედნიერი ვარ რომ ის თვითონ სერგო მე თავის მუზად მთლიდა მისი მუზა და საათნოვა შემდეგ მან თქვა რომ მე შენს გარდა ფილმს არ გადავიდი თეატრს დაერქვა ერთი მსახიობის თეატრი, იმიტომ რომ ეს კოტეს თეატრია, მაგრამ თანდათან როგორც თვითონ კოტე იძახდა. თეატრმა იბარტყა. გაჩნდნენ სხვა მსახიობებიც. დაურჩოთ მამ შტერები ხა. რა ადამიანი არ გინახა? აბა მოგიზრო, პატარა არ მოგივიდეს. ეე! ურია მოხესდა. მე ისეთ შეიძლება რომ ეს გზა მე არ გამივიდა. რომ ეს გაიარა ვიღაცა, ვიღაცა გოგო, ვიღაცა გოგო. ესეი არასოდეს არ ფიქრობ რომ აუ რამდენიმე ცხოვრია, რა გამიკეთებია. არაფერი არ გამიკეთებია. მე ცხოვრობდი მე დაწყებული ჩემი პირველი ფილმიდან ესე იგი ჩვენი ეზო და შემდგომ უკვე ფილმებში მე ვიყავი მე